Legendები, IDK, Lokomotivi და Zesta City. Ეს კიბერფეხბურთის იმ გუნდების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც საქართველოს კიბერეროვნულ ლიგაში მონაწილეობენ და მთელი სეზონის განმავლობაში ერთმანეთს ეჯიბრებიან. Ეს კიბერფეხბურთია, მომავლის პროფესია და შეჯიბრება საფეხბურთო სიმულატორში. Sporti romelic cu cât scle biar se bobsta sa cartoloși profesionali, kibersportsmeni bisrau de nobas, drota gan malobași izrdeba. Pe urustis baușuri gartobarat, Matias Rit, Trois Puci Harjoa, odstot cât list Nicolas Asatașul Mau, cu profesia ta șemos au list carodacția. Nicolas Iorieta s-a odstot samit list sau cât esok kibersportsmeni zgahta. Ahla misi od snebam soplio campionat is final și mohedrada gamarjueba. Izdreși hutie cu saat varji și obstat urnire bistusem zadeba. Nu baușuri da mihorda, gargol tamașe bistamașe, arape urțeon. Magram mere nacheru eha pheburtira khat miqvar segi kibersports ragats simpatiebi gamoitsvia da tavidan tamashobdi sva sapheburto simulators mashin PC erkva da mashin arkhuna computer PlayStation 4 da ise gaudiodi turnirebze khlome da ise gaudiodi saprizo adgilebze da khalkhi girdeboda eha rogor anu ar gakho sakhshe mashin rogor tamashob eseo da tavidan PC-ze viqavi da 2018 წლიდან FIFA-ze gadaverte da uge gamodiodi საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაციის მიერ ორგანიზებულ ტურნირებზე და რო ნახე რომ იქაც კარგი შედეგებს ვაფიქსირებდი შემდეგ კომენტარებს ვიყიდე და მე უკვე აი აქ ვარ სადაც ვარ ახლა 2017 წლიდან არსებობს საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაცია, რომელიც მოთამაშეებს განვითარებაში ეხმარება. ისინი ცდილობენ დაანგრიონ სტერეოტიპები და კიბერსპორტის განვითარებასთან ერთად ხალხს შთააგონონ, რომ ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი პროფესია და ამ საქმით დაინტერესებული ადამიანები იყვნენ სრულფასოვანი სპორტსმენები. Ჩვენ ვართ საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაცია ოფიციალურად, ასე ვართ, უკვე 2017 წლიდან ვაკეთებთ ამ საქმეს. ეხლა ვართ ჩვენ ბაზაზე, ადგილზე, სადაც პროფესიონალ პლეიერები იკრიბებიან, თამაშობენ თავის თამაშს. Როგორც გუნდები, ასევე ნაკრების აქედან ახერხებს თამაშს უზრუნველყოფილი ვართ ორი სხვადასხვა ინტერნეტ პროვაიდერით, რომ სტრიმი ერთი ინტერნეტ პროვაიდერით გაისტრიმოს, თამაშები მეორე თუ ერთმანეთს არ შეუშალოთ ხელ. Მაქსიმალური რაც შეიძლება დღეს საქართველოში, რომ მაქსიმალურად კომფორტული შეიქმნას გარემო, ფედერაცია ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოახერხოთ ეს. Კიბერფეხბურთში, როგორც რეალურ ფეხბურთში, არსებობს მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატები, სადაც სხვადასხვა ქვეყნის კიბერსპორტსმენები მონაწილეობენ და გამარჯვებულებს სოლიდურ პრიზებსაც აძლევენ. რაც შეეხება, რომ მიჩვევა, რომ ეს სპორტია, ეს დროთა დრო მოიტანს. ესე ჩქარა არც არ ყოფილა და ჩვენც როგორც ეს ნელა, მაგრამ მოიტანს ამას ნელა დრომე იმედი აქვს. მსოფლიოში პირველი კიბერსპორტული ტურნირი 1972 წელს ჩატარდა. Კიბერსპორტი მხოლოდ ფეხბურთი არ არის. Არსებობს უამრავი ონლაინ თამაში, League of Legends, Dota 2, CS:GO, რომლებშიც მუდმივად ტარდება ტურნირები. 2019 წელს კიბერსპორტული ინდუსტრიის შემოსავალმა 950 მილიონი დოლარი შეადგინა. Დღეს განვითარებულ სამყაროში ინტერნეტთან წვდომა უფრო და უფრო მეტ ადამიანს აქვს და შესაბამისად კიბერსპორტის გულშემატკივართა რაოდენობაც იზრდება. Ამ სპორტის ასე წარმატებას კი სწორედ მილიონობით კიბერმაყურებელი განაპირობებს.